ჯერ ტროლებს და ბოტებს, იმიტომ რომ აი თქვენი დედას შევეცი პირდაპირ რა. გინდა მომხსნა სამსახურიდან და რაც გინდა ეს გინდა გადამაყენონ ამ ჟურნალისტიკიდან რა. თქვენი ბოზი დედა მოვტყარ მე რა. თქვენ ურევთ საქართველოს, თქვენ ახართ ნაბიჭურები, ნაბოზრები და ყველანი ჩათალახები ხართ რა. თქვენ გინდა წაკიდოთ ხალხი ერთმანეთს. ეხა ხედავთ რა სიტუაციაა. გაყოფილია ნახევარ საქართველო, იმაზე იმას წამლავთ, ამაზე ამას წამლავთ. და მერე რას იგებთ ამისი? თქვენ ბიჭო ტვინი არა გაქვთ ოცნებაში რო ზიხართ ამ იერარქიულად და ტვინი არა გაქვთ თავში ამ ვიღაც ნაბიჭორებს რო ალაპარაკებთ ისეთ ხალხზე. თქვენ ვიზეც ალაპარაკო გაქვთ, იმაზე არ ლაპარაკობთ, იმიტომ რომ მაგაძე დგახართ ძმაო. მაგაძე დგახართ თქვენ, აი მაგაძე დგახართ. ოცნება დგას იმაზე ნაციონალურ მოძრაობაზე. ნაციონალური მოძრაობა არის ძირითადი ყველაფერი რა.